იყავი შენი ქვეყნის ახალგაზრდა ელჩი. ამ სახელწოდების პროექტი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ დაიწყო. პროექტის ფარგლებში შერჩეულია საზღვარგარეთ მცხოვრები 10 ქართველი ახალგაზრდა, რომლებიც მსოფლიოს 10 სხვადასხვა ქვეყანაში ერთწლიანი მანდატით ახალგაზრდა ელჩები გახდებიან. პროექტის მიზანი საზღვარგარეთ მცხოვრებ თანამემამულეებთან ურთიერთობაა. პროექტის მიზანია, რომ 10 ქვეყანაში არჩეულ იქნეს საქართველოს ახალგაზრდა ელჩები, რომლებმაც შემდგომში უნდა მოახდინონ საქართველოს პოპულარიზაცია შესაბამისი ქვეყნების ახალგაზრდებში და ასევე ხელი შეუწყონ საქართველოს უცხოელ ახალგაზრდა მეგობართა ქსელის შექმნას, რომელიც შემდგომში უკვე დაეხმარება ქართულ სახელმწიფოს იმაში, რომ საქართველო იყოს უფრო პოპულარული უცხოელ ახალგაზრდებში. ძალიან მოხარული ვარ, რომ გავიმარჯვე კონკურსში და გავხდი საქართველოს ახალგაზრდა ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ნუ რაც პროგრამა მქონდა ახალგაზრდული ფორუმის შეკრება, ამის განხორციელებას ვგეგმობ და მომავალ თვეებში უფრო დეტალურად დავიწყებ ამაზე მუშაობას სამინისტროსთან, რა თქმა უნდა, სამინისტროსთან თანამშრომლობით.